Ratamash tamashobs Rusetii da ragegmebi aqs Sakartvelostan dakavshirebit. Saokupatsio rezhims galshi Sakartvelos khelisuflebis zarmomadgenlebis da saerteshoriso partnerobis sheshveba agar surs. Soret amitom shekhvedrobis adgili galidan Engurze gadaaqs. Soret ik sadat sabazho gamshobi punktis moqobistvis infrastrukturuli samushaoebi aktivurat mimdinareobs. Galis shekhvedrobis aghdgenaze Kremli gasul kuiras alaparakda. Itkva isits rom Ženevis diskusiebis ofitsialuri formati ar moszont. Amis paralelurat dres Ženevis diskusia chanishnuli Kremlis soret am shekhvedraze apirebs rom galis formatis aghdgenis akhal iniciativaze ilaparakos. Akve akhali motkhovnats okupirebuli territoriebis sazgrobis monishnazets. Arda galis formati okupantebma 2018 წლის ზაფხულში ჩაშალეს, როდესაც 42 ტატუნაშვილის სიაზე გაბრაზდნენ. Რა შეიცვალა და რას გეგმავს რუსეთი, რომელიც ოკუპირებულ ნაწილში საბაჟო საშენებს აშენებს და შამბას პირით ეკონომიკური ურთიერთობის დაალაგებაზე საუბრობს. Ამ თემაზე პასუხები პოლიტიკოსებმა და სპეციალისტებმა გასცეს. Როგორც ჩანს, ცენტრალური ხელისუფლების დიდი კომპრომისი არის, რომ გალში შეხვედრები აღარ იქნება, შიგნით გალში. Ეს იმას ნიშნავს, რომ შენი დელეგაცია ფაქტიურად შენი წარმომადგენლები აფხაზეთის ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიაზე ფეხს ვერ დგავენ, მაგრამ დგავენ ეგრეთ წოდებულ ერგნეთის მოდელის მსგავს, ასე ვთქვათ, ახალ შექმნილ გეოგრაფიულ ლოკაციაზე. საქართველოს ხელისუფლებას არათუ სტრატეგია, არამედ საერთოდ ხედვა არ გააჩნია ოკუპაციასთან დაკავშირებით. Და კიდევ უფრო უარესი არის ის, რომ ანუ დე-ფაქტოებთან კომუნიკაციის დონეზე რაღაც სადღეგრძელოებით საუბრობენ, მაშინ როდესაც საკუთარ, ასე ვთქვათ, ეთნიკურ ქართველებთან შიდა პოლიტიკა ვერ დაულაგებია. Ახალი არ არის და პირველი არ არის, როდესაც ასეთი გზავნილები ისმის კრემლისგან. Ეს არის ინსტრუმენტი, რომელსაც ის იყენებს ყველა ჯერზე ეწოლისთვის ხელისუფლებაზე. Მთავარია, როგორ რეაგირებს ამაზე ხელისუფლება და სამწუხაროდ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც სიფრთხილის პოლიტიკით ამართლებს იმას, რომ ხშირად მხდალი პოლიტიკა აქვს და მიდის ქვეყნის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ.